ყველა სდილა მშვიდობისა, აბა როგორ ხართ, როგორ ბრძანდებით? როგორ გიკითხოთ? მოკლედ ეხლა გუშინდელ ამბებს მოგიყვებით მერე და ჯერ ვიდეოები არ გამიკეთებია. გუშინდელი მარტო სანამ წავიდოდი დილის ეგ დავდე. იმიტომ რომ გვიან მოვედი, ძალიან დავიღალე და მაგის თავი არ მქონდა და ეხლა დღეს გავაკეთებ ვიდეოებს და დიდი კი არაფერია, ბევრი არ გადამიღია, მაგრამ აი რა ვიცი, ჩავტკბი გუშინდელი დღე ისეთი კარგი იყო. უამრავი ვილაპარაკეთ, უამრავი ვჭამეთ, უამრავი ვიარეთ. და მაინც არ გვიყო დღე და დრო, როგორც ყოველთვის. როგორც ყოველთვის კარგ მეგობარ ქალებში ხდება ხოლმე. აი არ ვზაკობდი საქაქანო დრო. ნუ თუ ძალიან მეზობლად არ ვცხოვრობ და ყოველდღე არ ხედავ ერთმანეთს, მაგ შემთხვევაში არ ვიცი როგორ არის. ხო და მოკლედ ეხა დღეს ერთვი იმას შევხვდი ბიჭს, ახალგაზრდა 17 წლის ბიჭი, 55 კილო დავიკელიო და შევედი. ხო და ყველაფერს იმას ვყვება 17 წლისა, რაც მე უკვე გამოვლილი მაქვს. დღეში ხუთჯერ უნდა ჭამო, 3 საათის შუალედითო, მარტო ჯანსაღი საჭმელიო, არ უნდა ჭამო ცომიო, ტკბილიო, არაფერიო და ნახევარ წელიწადში დავიკელიო 55 კილო. ანუ ეგ ყველამ ვიცით და პლუს უნდა იარო. ეგ ყველამ ვიცით, მაგრამ მე ვიცი, რომ ასე დაკლებული წონა რა სისწრაფითაც იკლება, იმ სისწრაფით მოდის უკან და თუ არ უშვებ, მაშინ კვებით აშლილობაში ერევი. ხო და ამ ვიდეოს რო უყურე, ბოლოსკენ უკვე თქვა რომ ისაო ორი კვირა რაც დავამთავრე კლებაო რა და ეხა ორი კვირა კლების დამთავრებული მაჩვენებელი არ არის, ძალიან დამაინტერესა შეინარჩუნა თუ ვერა წონა და ერთი ვიდეო გადავედი რომ მენახა არხზე და მარტო ეს ვიდეო უდევს ერთი. მერე ჩამოვყევი კომენტარებს და კომენტარებში გამოჩნდა ხალხი, რომელიც წერდა, რომ მალევე ამ ბიჭმა მოიმატა და მოიმატა იმაზე მეტი. რაღაც არ ვიცი ამდენ ხანში მოკლედ. მოიმატა იმაზე მეტი. მერე ისევ იკლებდა, მაგრამ მერე ვეღარ დაიკლო და 2002-ში გარდაიცვალაო წერენ. ანუ 9 წლის წინ ბიჭი იყო 17 წლის და 2022-ში გარდაიცვალა, ანუ სადღაც 26 წლის. ვერ გავიგე მართლა მოკვდა თუ არა, ვერ გავიგე რითი გამისკდა გული. ინსტაგრამი იყო მითითებული, გადავედი და მართლა 2022-ის მერე არაფერი აღარ უდევს და ვწუხვართო ვიღაცეები წერენ, მაგრამ ძალიან ცოტა კომენტარია. მაგრამ მიტოვებულია ყველა სოციალური ქსელი. მერე YouTube-ზე გქონია კიდე რაღაცა ისა საჭმელების არხი, სადაც საჭმელებს აკეთებ და უკვე არის ისუ სხვა ადამიანი რო შეხედავ, იმიტომ რომ აქვს ძალიან დიდი წონა. ხო და ანუ ისევ მივედი იქ, სადაც ყოველთვის მივდივარ ხოლმე. მე არ ვიცი ის რითი გარდაიცვალა, ეგ კიდე ცალკე სხვა დიდი ტრაგედიაა, მაგრამ წონასთან დაკავშირებით ზუსტად ვიცი, რომ არ ვჭამ ტკბილს, არ ვჭამ ამას, არ ვჭამ იმას და ვჭამ 600-800 კალორიას, ეს არის განწირული ამბავი. ან სასწრაფოდ მომატებისთვის, ან წლები ტანჯვისთვის, კვებით აშლილობაში ჩავარდნისთვის და მერე მაინც მომატებისთვის. ამიტომ ყველაფერს ჭამთ და ისევ ikლებთ. აი ეს მინდოდა მეთქვა, არ შემეძლო რომ არ მეთქვა. აჰა. ეხლა ყავა დავასხათ. ანუ აი რავი, თქვენ წარმოგიდგენიათ ხა ეგრე კვება, მთელი ცხოვრება, რავი, აი შეუძლია ხო იძახდა კიდე რომ ისაო სულო აღარ მეგემაგენებაო, ზოგი ძალიან ტკბილი მეჩვენებაო, ზოგი ძალიან მლაშო. ეგ ხდება ცოტა დრო, რაღაცა დრო ხდება. მერე ისე მშვენივრად მოხსნს ყველაფერი და ხო, თვეში ერთხელ დარღვევა შეიძლებაო. თვეში ერთხელ შეიძლება დარღვევა. და ესე გულის აღებამდე ჭამაო და ეგეც რო თქვა, მივხვდი რომ ძალიან გაუჭირდებოდა დაჭერას, აი ძალიან ძალიან დამაინტერესა მოკლედ შეინარჩუნა და მე ახალი ვიდეო მეგონა. მე ხარ წარმოვიდგინდი 9 წლის წინამდელი იყო. ხო და ესეთი ამბავი დამხვდა. რაღაცნაირად დავიშოკე. ჯობია დაიკლო, ახლა ნელა დაკლებაო არა. არ არისო კარგიო, იმიტომ რომ მოტივაციას ვკარგავო. ხო და. მე კიდე მიგჩვენია რომ დავიკლო ნელა, დავიკლო ცხიმის ხარჯზე, ვჭამო აბსოლუტურად ყველაფერი. და აი ასე დავიკლო. და ამ შემთხვევაშიც კი წლების მანძილზე შენარჩუნება არის საფეხბურთო საქმე, მარტივი არ არის. და ახლა კიდე როცა წონა ძალიან, ხო, თავს სულ ყველა, აი ყველა ჩემიანიო წონიანიაო, ბავშვი რო ვიყავი მაშინ ეს წონა მქონდაო, აი მამა, ძმა, ყველა, აი ვინ არ მყავსო გამختარი. ხო და მე ვაჯობე გენეტიკას, აი ისე ჩამწყდა გული, რაღაცნაირად რომ მეტი არ შეიძლება. ანუ იმაზე რომ აღარ არის, თორე დანდავას კაცო ეხლა წონა. და ძალიან დამაინტერესა და ვერაფერს ვერ გავიგე რატო, რად არის მართლა? 22-შიო, რა ვიცი, კორონათი? ახალგაზრდა ბიჭი, ეს წყალი არ გაციებულა უკვე და ღამე ორჯერ ავადუღე და კიდევ ვაცხადებ. ხო და ეხლა რაღაცა საშინელებაც უნდა ვუყურო კიდე. ლუქვია. ყავასთან ერთად. და მერე დავიწყებ ვიდეოს გაკეთებას. Bonnie, why you doing the makeup? I got more Bonnie makeup, okay? Okay. Hey, don't shout, but we see here. ეს არის ფილმი ლუ. რაღაცა ისეთი. Okay? I want okay to the Bonnie. იქ არ ჩახვიდე. ოთი, სამი, 10. კარგია? ვაფშე მიყვარს. ეს დიდი თვალი არ არის, თვალი. თვალი არ არის. დღეა და იმიტომ. ეხლა დღეა, მთვარე ღამე. არ არის. ხო? თვალი არ არის. ჭიამაია არ არის. არ არის ჭიამაია? პეპელა? შე. პეპელა თები, პეპელა თები. პეპელას ბრძები? ევასია. ეს ვიყიდე. ეს თორნიკე დაამძვი, ეს ვიყიდე. ეს გავიყოფთ მე და იკა. ეს ვიყიდე კიდე. ასორტი მიყვარს ძალიან. პური პეპსი.